ნათლობის პადის ესეთი ფერი მინდა წარმოგიდგინოთ. ეს არის დამტვერილი კრემის ფერი, ძალიან ნაზი და ლამაზი ფერია და არ მქონია ასეთი დიდი პადის მიმოხილვა, ასე რომ ეხლა შემოგთავაზებთ. ნიკოლოზის ნათლობა, ამკვეთს არ სურდა უკან პერსონალური ტექსტის გრავირება, სრული შემთხვევაში შეგვიძლია აქ პერსონალური ტექსტი დავიტანოთ მილოცვის და ნახოთ რა სილამაზე დახვდება შიგნით ნიკოლოზს. ზედა ჯიბე კეთილი სურვილების თეგებთან ერთად დაიტევს დამატებით ფოტოებს. კიდე ერთი ჯიბეა დამატებით, სადაც ფოტოებს მოათავსებენ. 35 სტანდარტული ზომის ფოტოს იტევს. ნაწილი ამ ფოტოების ამ ფოტოსამაგრებში თავსდება, სათავსოებში. ასეთ ოვალურ და მართკუთხა ფორმებში შეცურდება ფოტო, ხოლო შიდა მხარეს ესეთ ბეჟი ფონებზე კი უნდა ჩააკრან ნებისმიერ საკანცელარიო მაღაზიაში იყიდება ფოტო ქაღალდის მხარდამჭერი მშრალი წებოები და სწორედ ის შეგიძლიათ გამოიყენოთ. იშლება ესე ლამაზად ეს გვერდები და ნახეთ აქ პატარა ბიჭუნა, რომელიც ლოცულობს და საოცრად საყვარელ ფრაკშია გამოწყობილი და როგორ მოგწონთ ეს ბეჟი ვერსია ნათლობის ალბომ პადებზე შეგიძლიათ კომენტარები დაგვიტოვოთ და კიდევ რა ფერში ისურვებდით, ძალიან პოპულარულია მუქი სამეფო მწვანე, გოგონების შემთხვევაში დამტვერილი და ღია ვარდის ფერები, ასევე ის ფერი და ეს ვერსია მე პირადად ძალიან მომწონს.